რატი? სად მივდივართ? თესები. წავედით. თესები ნახოთ. გაიგე მამა? როგორ შვება თევზი? საოცრად მინდა ზუთხი. აი, ისე მინდა, არ ვიცი რამდენ კილოგრამიანს შევჭამ. ნატი! რატი, ნახე როგორ ოქროს ფერებია ზემოთ. ფერები ცოტა არა? ხო, ბევრია მამა. ჩახტები? ჩახტები წყალში? თევზებთან. მიდი, ჩახტები. მართლა კი არა, ვიცი. რომელი მოგეწონა? ეს. ეს? აუ, რა ლამაზებია. რომელი გინდა? რა? თევზი. რა თქმა უნდა. ის რო აუ, რა საყვანები ხარ? შევკვეთეთ ზუთხი და რა თქმა უნდა, ჩემი ძმა, რომც შევთანხმდეთ, რომ ზუთხი უნდა ვჭამოთ, მაინც არჩევს რაღაცას. ხო და ეგ ეს შეარჩია რაღაც ზღვის პროდუქტების დაფა და ვნახოთ აბა როგორ იქნება და როგორ მოგვეწონა. მე მინდოდა ყველაზე დიდი ზუთხი მეჭამა, მაგრამ რატომღაც არ ვიცი, არ გამოვიდა. 2 კილო და 800 ხა გვეყოფა კათ, ამიხსენეთ. მე არ მეყოფა 2 კილო ზუთხი. ხო და ესე გაბრაზებული ვარ. რამხელა თევზი ნახე? დიდი. არა, რამხელა? ახმელო. ზუთხი დაიჭირეს 3 კილო ნახევრია. გეყოფა. კი. კი. რა კაი რაღაცნაირი. ვაჭის მოვიტანე რატი? ფრი? დაგიჭერ ხო კატლეტი? ლატი, გინდა კატლეტი? კი უნდა. ამ შენ როგორ წვნიანია? ხო წვნიანია ხო? შუებზეც დავუწევ. აი ესეთი მიყვარს. შეჭერდი. აი მაგას მაინც ვერ შეჭამ ხო? აი მაგრამ ერთო რა გემრიელია. აქეთ დედა შვილს აზროვნავს, აქეთ დედა შვილს აზროვნავს. თევზი. აბა სად არის თევზი? აი ეს არის სასწაული. მე მე მწონეს და მიდი. მეორე ნაწილს მე ავიღე. აიღე, აიღე ნანა. მადლობა. ეს თემურის შეკვეთა და სინჯავს და აბა. ცოტა უნდა ამოაძვიროთ მე. კაია ნანა. მაგარია. კაია თემო. ჩემ თემში არ შეიძლება. არ გავშალე და ვერ ამოვიღე შიგნიდან ვერაფერი. აი ესე უნდა ამოიღო, მე მგონი. მე ეს ყველაფერი იჭმება ნეტა. ხო, ცი რა აი მე რა ყველაფერი. გემრიელია. აბა როგორ იჭამს? თქვენი რა არის დესერტი? ჩემი არის შტრუდელი. ვაშლის? ხო. ხო, ვაშლის. რაღაცა მე მერა თბილია, რაღაცა ძალიან გემრიელობაა. ჩემი ნახეთ რა კაია. კიდე ერთი ერთი ერთი. ამგი. მაგარი. აი. მამას იმ ხელნაყირი მოუტანეს რო თვითონ. მადლობა თევზის სახლს უგემრიელესი ზუთხისთვის, დესერტზე და ყავაზე დაპატიჟებისთვის, საოცარი მომსახურების გაწევისთვის. დასრულდა ჩვენი საღამო. რატი, არ ჩანხარ. ბაი ბაი. კარგად. კარგად.